გასაკეთებ. Мишо, გამოყვავი მიშო. ო გამაგარ მოვი ორი მე ვფშირებს. დაბალეფეს იმა. ნოკ რაღაც. იო, ლუტი. ე, ლუტი დასპაუნდა ხელახლა, თმა. რა უნდა შეუდოთ შესადები რა მე ვიღაცა შეიძლება ცენზურა დაიწყო დიახ და ჩვენავად წამო ხევი წამოდი ჩვენ დაიკიდე ვინ დარგის რა დარგის და წამო რა დაიკიდე მანქანა არ სამი 4 ჰედშოტი უნდა ამათი. ოი, მე არ ყვდებიან. მაგრამ თან 2 ჰედშოტი მეგავარდი და დაიჭირა. ლაზერი. 2 ჰედი. ничего вообще не дефа это срака вода а у этого каця где зовут лутал само кровит кацо магар здесь киешь да вот кипит часа свели сам хотел крови часа свели да чамо а чем შემოვედი. აი სტაკავ მეებს, ეს არ მეტეო. ე. როგორ ჩამოვედი? მანდ აღარაფერი, მანდ ეცაუ არაფერი. აა შეიძლება ახედან შემოუშვაი, მიშო. ახედან შემოსასვლელი თუ არა, თუ იცის როგორ მაღაროში შემოსვლა, იცი? მაღაროში. აი მაღაროში შეიძლება შემო. აი ჩვენსკენ წამო, ჩვენსკენ წამოდი. რუკაზე დაგხედე. Silencer damage აკლებს. რა ვიძატო ასტორებს? Winchester-ზე ხვალ ჩვენს მაგრამ ფუქსერის პასზე. ე, ვიღაცა მესროლა, ვიღაცა ლაზერი დამიწის ნაიმერა. აა წამო გავყვეთე საკმოსლელი არ არის. ლაზერი. იგი მოგდი ვიღაცა ლაზერი ჩამი. Scientist-ები არიან. და შარჯარი. ფილო აკანდა გუდარი იქნება. არის კონტროლერი გამოდის რა. კიდე შეიძლება სასწრაფო. სტანდარტ როგორ ხედავთ? სი. ექსპრესიონალ. აა. მე ამბავები არაფერი. ნახე ლუკი გაეცრო, ვა რაკეტა. გამოვიძიოთ. მაგასთან იგი დასკაუნდა ხელახლაცო. რა კონდეს მე არ მიდა. ვლოტი მაგ საოსე რამის გაისტა გავა. აი დაყადე დენი როკოჯაქში. აი ვაჩე ძულები რა ჩემს კლებს. შეგიძლია ცენზურა დაიწყო. ჰა? არაფერი არ მესტაკება. ჩვენ თუ ვიღაც ამ კიდე გაისრულა. მე ვიყავ მე მესროლი. და მოგვიდა. სადა.
ტომები გათავდა. ტომები არის ოჯახში. ა ვიღაც ამ ბაღში. ა ზაინ ისწია ძველი. Sat la fadiro. Luci carevi. Poi via gara. Tu вообще вообще вот так или? Вообще, вообще, вообще. Ай, Томити, Томсонების და რაღაცაები დროდარები ხარ მაგით. Ипе 5 დორბი ვარ ატომსო. Ну, ვერეკაფტი დორბი ვარ და გვემი ჯერ არ გამოვლენ. Eeeh, smau me berita sobre mi cadre. Aqui o atre. Ragaz, ragaz a un show, sai? Che, naha, che, in rao, mi ha un day, mi ha un full mezzemetro. Ah, შეკილია ცოტა ისე ქნა მეცეში იყო. გავე. მოგავდა, სპრეი შევარდა. მესროდა და იმოვკები მაგ და შევხვდი და ის. აშჩევარდე ერთი. ყველაზე ცოტი გავარდი. ჩვენ რაღაც გავარდი. ეს იყო ესა? ა? აქ არის კიდე რაღაცები, აი ესენი, აი ეს გამოიწიე რა, მოდი აქ სადა. აქ მოდი, აი კიდე. ნო, რაღაცა ხო, ეს დაგება რაღაც. ხე ის და მეც მე ვერ მიკეთებ ერთ კლანში ვარ. აა, მაშინ. ვენა, აა, ვისაფეთქები ყველა ნიკუდრები იყვნენ რომ შევედი. ეს აი ეს დმო, ეხაც ბლიდინგი. ეს ავაფეთქი. ვეთა როგორ მოვიდე, როგორ მოვიდე. ყოვითა ჩამოსასვლელი. ჩამოვიდე. ამ ვიშოთან ტეპე აუცხო თავად. აკიდან ვერ გავდი. მაგოქი დარიგასაც მე თუ აქედა. აუ ვაგი. სამნი განანე. აი ჩვენ თავი შევყო. მოვწვიდე. მე ვიცი და
ზიოსაიტი რატომ ლაპარაკო? ზიოსაიტი რა ხაიცი ის რო არის რა ქვია? ცხოველები რო არის მადაგასკარში რო? ო, იქ არის ეგ ზიოახმოვანებს მაგას. აი, იმას ვეთ ლაპარაკო. ხოდა ზიოახმოვანებს მაგას. ჩემზე აპო. ო. ო, მომელი რო არ მაგიტოს ვიოს გორე. რაცა მესროლა და არ შევიდა. და ზვიოს შევიძლია მაგერად გავაჭო. დაიწე. ახლა უკვე წეონ. და მოი ხეთა დავებად ხოლმე მე ჩემებზე. ეს დამეხმარე ბიჭო, დამეხმარე. ზვიონა. აი, რო აწყვია მაგ ამაში. ამასოს. აუ, ხსნაში. წოდი მი ცოტა ფრილათ ე ზემო ფრილათები რა მაგინდა მეუნდა ცოტა ფრილათ ორებმა იმინა შემცეს ხარჯი ამ ოსტროპეთ ხუთი. მე ჩვენი საღლის საით დავიდა ხე. ეხლა ახლა უნდა გავფშიკო ეს საიმი. აბა შენ. მე წავედი საფში. ტიპ პეგამ შეშიო. გეგაიჩი. აუ ფასონ შპრიც. რა თქმა უნდა მაგის.